დღევანდელი განცხადება, რომელსაც ნაციონალური მოძრაობაც აწერს ხელს, რას ემსახურებოდა, კიდევ ერთხელ არის ეს მოწვევა მოლაპარაკებათა მაგიდასთან ხელისუფლების საერთაშორისო პარტნიორების ყურადღების მიქცევა, შიდა აუდიტორიაზეა გათვლილი, თუ ფიქრობთ, რომ რამე შედეგს მოგცემთ? ჩემი აზრით მნიშვნელოვანი იყო ამ განცხადების გავრცელება, მათ შორის იმიტომ სამწუხაროდ, რომ ბოლო რამდენიმე კვირის მანძილზე გვიწევს რაღაც შიდა ოპოზიციური დაპირისპირების რეჟიმში ყოფნა სამწუხაროდ და ურთიერთბრალდებებზე პასუხის გაცემა. თქვენ იცით, რომ მათ შორის თქვენი ეთერის საშუალებით მქონდა იმის შესაძლებლობა, რომ რაღაც მოგვეწოდებინა ყველასთვის, რომ ამაზე უფრო მაღლა უნდა დავდგეთ და რომ ახლა არ არის ამგვარი დაპირისპირების დრო, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პარტიის წარმომადგენლები გაცილებით უფრო ხისტ განცხადებებს აკეთებდნენ, იგივე ალიკოელისაშვილის მიმართ და გირჩის იმ ნაწილის მიმართ, რომელთა ერთ-ერთი წარმომადგენელიც ახლა იყო თქვენ სტუდიაში. ამიტომ ეს განცხადება კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ოპოზიციურ ერთობას და თუ მათ შორის გირჩის ამ ნაწილს აქვს სურვილი და იზიარებს ყოველ შემთხვევაში ამ განცხადების სულისკვეთებას, მათ შეუძლიათ რომ პოსტფაქტუმ შემოუერთნენ ამ განცხადებას, მე ამაში ვერ ხედავ პრობლემას, იმიტომ რომ მაგრელიშვილს დაგჭირდა ჩაჭდილება, რომ არის შანსი, რომ ხედავ, რომ მას თქვენი პოზიციის ცვლილების იმედი აქვს და არაპირიქით. ხო, იცით რა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა არ არის ის დრო, როდესაც ოპოზიციამ ერთმანეთში უნდა არჩიოს განსხვავებები, იმიტომ რომ ახლა ოპოზიციის ერთიანობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მოლაპარაკების მაგიდასთან, თუ მეხუთე რაუნდი საერთოდ შედგა, თუ მათ სურვილი აქვს რომ შევიდნენ პარლამენტში. მე ამაში ტრაგიკულს ნამდვილად ვერაფერს ვერ ვხედავ და ისინი შევიდნენ, ამით უბრალოდ ისინი შევლენ პარლამენტში და დაკარგავენ საკუთარ ადგილს მოლაპარაკების მაგიდასთან და ოპოზიციაში. ხო, თუ არ შევლენ, მაშინ საერთოდ არ მესმის რატომ აირჩიეს, ჩემი აზრით ძალიან მცდარი ტაქტიკა იმის, რომ ამგვარი განხეთქილების პერცეფცია შექმნილიყო ოპოზიციაში, განსაკუთრებით მაშინ, თუ მათ არ აქვს იმის სურვილი, რომ პარტიზანულ რეჟიმში ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის გასათეთრებლად შევიდნენ პარლამენტში. აი, უფლებამოსილების შეწყვეტის მოლოდინში არიან მანდატიანი დეპუტატები და იყო საუბარი, რომ შეიძლება თავისუფალ კენჭის ყრაზეც დადგეს. თქვენ ელით დროის გაწევას ამ მიმართულებით თუ შეიძლება ვთქვათ, რომ ოცნებამ უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ მას აქვს მრავალპარტიული პარლამენტი? ეს როგორც ისმის განცხადებაა. გემილის მომგრელია ხა ბატონი ინჯია და კიდე მისი ორი კოლეგა, რომ რაღაცნაირად თითქოს შირმა თუნდა დაიყენოს თალაკვაძე კობახიძეს და ამით შექმნას განცდა საზოგადოებაში, რომ მათი პარლამენტი აღარ არის ერთპარტიული. ხო, საზოგადოება ყველაფერს ძალიან კარგად ხედავს და ძალიან კარგად იცის, რომ რეალურად არანაირი დემოკრატიული ინტერესი ამ ბატონებს არ ამოძრავებდათ, ეს იყო კონკრეტული რაღაც ტრანზაქციული ინტერესები, რის გამოც ისინი შევიდნენ პარლამენტში და ვერ მოუხსნეს ბიძინა ივანიშვილს ერთპარტიული პარლამენტის პრობლემა. თინა, ამ დღის შემდეგ უკვე ალბათ უფრო რთული იქნება კიდევ მეხუთე რაუნდზე საუბარი. თქვენც თქვით, რომ თუ ასეთი საერთოდ გაიმართა მეხუთე რაუნდი თუ შედგანო, თქვენთვისაც უკვე ალბათობა ძალიან დაბალი, ან რა ბერკეტი გაქვთ, რომ ისევ მოიყვანოთ მოლაპარაკებათა მაგიდასთან ქართული ოცნება? ჩიხზე არ ვსაუბრობთ ახლა რეალურად. კი, ჩიხია უკვე რამდენიმე კვირა, თამარ, ალბათ ამეთანხმებით, ხო? იმიტომ რომ ჩიხი გაჩენ, პრაქტიკულად ჩიხში შევედით მაშინ, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა მოლაპარაკების მაგიდა ააყირავა იმ რაღაც ბოლშევიკური ბრიფინგებით, რომელიც გაამართინა ხელქვეით კობახიძეს, რომელიც დაემუქრა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას პარტიული გაუქმებით, რეგისტრაციიდან მოხსნით, პოლიტიკური დევნით განსხვავებული პოლიტიკური აზრის მქონე ადამიანების. ამ განცხადებებით მათ ააყირავეს მოლაპარაკების მაგიდა. შემდეგ ნახეთ, რომ შეარბილეს პოზიციები, თითქოს გადაავადეს უფლებამოსილების განხილვის საკითხი პარლამენტში, ახლა ისევ აქტუალური გახადეს ეს საკითხი და ჩემი აზრით ეს რაღაცა მოცავი თარიღი, ეს ჭოჭმა, მაგრამ აი აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა შანტაჟის ერთ-ერთი მექანიზმი. გასაგებია, რა საკეთებს ქართული ოცნება, მაგრამ შეიტყვნენ პარლამენტში, მაგრამ გასაგებია, რამდენჯერ უნდა დაუდასტურო აი საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია, ამოეგოს საერთაშორისო პარტნიორების თემა. ერთ-ერთი ბერკეტი ამ ჩიხიდან გამოსulis იყო მათი მხარდაჭერის მოპოვებაც და ამიტომ საუბრობთ, აი ესე გამოვიდა, რომ არც ვადამდელის ჩანს, არც მეხუთე რაუნდი ჩანს და შეიძლება კიდევ შემდეგ ბოიკოტზე, თვითმართველობის არჩევნების ბოიკოტზეც იყოს საუბარი. კიდევ ერთხელ, რა ბერკეტი გაქვთ, რომ დაიძრას როგორღაც ყინული?
ყინულის დაძრვის პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას. Იმიტომ რომ მათ აღირავეს მოლაპარაკების მაგიდა. მისთვის მათი პასუხისმგებლობა გასაგებია. ეს არის მათი პასუხისმგებლობა. ოპოზიცია რას უპირისპირებს? ხალხიც არ ჩანს ქუჩაში. ოპოზიცია უპირისპირებს საკუთარ ძალიან პრინციპულ პოზიციებს და ჩვენ არაერთხელ მოვახდინეთ ჩვენი პოზიციის შერბილებას სწორედ იმ ინტერესიდან გამომდინარე, რაც გვაქვს პოლიტიკური შეთანხმებაში, იმიტომ რომ თვლით, რომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური შეთანხმების მიღწევა, ხო? თავიდან იყო ხელახალი არჩევნები, მერე იყო ადამიანელი არჩევნები, მერე იყო პლებისციტი და ახლაც ვამბობთ, რომ მექანიზმი, რომელიც გვაძლევს ადამიანელი არჩევნების ეკვივალენტს, ანუ არ ამართლებს და ლეგიტიმაციას არ ახდენს ამ პარლამენტის 4-წლიან ლეგიტიმაციას არ ახდენს, ჩვენ ზადვართ განვიხილოთ ეს პოლიტპატიმრების საკითხთან ერთად და ადამიანელ არჩევნებთან ერთად. ეხლა დავიძურებიშვილი ნამდვილად არის სტუმარი და სხვა ექსპერტების მოსაზრებაც არის, რომ ხომ არ ადგას ოპოზიცია ერთგვარად ბოიკოტის იმ გზას, რაც მოსალოდნელი იყო ბოიკოტის შემდეგ, მარგინალიზაციისკენ ხომ არ მიდის პროცესი. იცით რა არის ახლა ამ თვალსაზრისით, უბრალოდ დასკვნით, რომ თქვათ, რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა ძალიან დიდია ოპოზიციაზე იმ თვალსაზრისით, რომ მან რაღაც მწყობრი ალტერნატივა და მწყობრი გეგმა მოსახლეობას აუცილებლად უნდა შესთავაზოს იმისთვის, რომ არ მოხდეს განხიბვა ბოიკოტისგან, იმიტომ რომ ბოიკოტი არის პოლიტიკური ცვლილებების მიღწევის ინსტრუმენტი. ეს თავისთავად აპრიორი რაღაც თვითმყოფადი მიზანი ხო არ არის, ეს არის ინსტრუმენტი, რითიც ჩვენ მივიღებთ ვადამდელ არჩევნებს და ისეთ პარლამენტს, რომელიც წარმოადგენს ხალხს და მათ ინტერესებს და არ არის ჩამოკიდებული. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.